ჩვენ ხედავთ გერმანიის ელჩის მხრიდან პირდაპირ მხარეთ გამოვლინებას. იგი არის ჩვეულებრივი პარტიული აქტივისტი რადიკალური ოპოზიციის. არ ვიცი თუ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ჯერათ ან გონიათ, რომ ქართულ ოცნებას ესმის რა არის დიპლომატია, მაგრამ მაინც თუ არსებობენ, აი ეს ვიდეო არის ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი იმისა, რომ ქართულ ოცნებას არაფერი გაიგება დიპლომატიის. უბრალოდ წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება შენი მოკავშირე ქვეყნის, შენი რაღაც გერმანიის წარმომადგენელი მოიხსენიო ამ სიტყვებით. და თან ეს არის ზღვაში წვეთი შედარებით იმასთან, რასაც ქართული ოცნება აკეთებს ხოლმე პირობითად თვიდან თვემდე შეიძლება ნახოთ უამრავი განცხადება, სადაც ჩვენი ქვეყნის რაღაც დასავლელ პარტნიორებს, მათ წარმომადგენლებს საშინელი სიტყვებით მოიხსენიებენ და ლანძღავენ და მან ხო უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა, შენ ვისი ამომრჩეველი ხარ, ვისი მხარდამჭერი ხარ, რა მოგწონს, რა არ მოგწონს, ძალიან მარტივია იმის მიხედვა, რომ ასეთი რაღაცები თუ რამეს აზიანებს საქართველოს ინტერესებს და აზიანებს ქართველი ხალხის ინტერესებს და როდემდე უნდა მივცეთ შესაძლებლობა ქართული ოცნების წარმომადგენლებს დააზიანონ საქართველოს ინტერესები.